Ხომ მთელი ღამის განმავლობაში საგანგებო რეჟიმში მუშაობდა გორის სამხედრო ჰოსპიტალი. ამ დროისთვის გადაკეტილია ჰოსპიტალთან მისასვლელი გზა. ჰოსპიტალში არ უშვებენ სამოქალაქო პირებს. ცოტა ხნის წინ ჰოსპიტალთან ინციდენტიც მოხდა. სამხედრო პირები ტერიტორიაზე არ უშვებდნენ სასწრაფო დახმარების მანქანას, რასაც დაპირისპირება მოჰყვა. გავრცელებული ინფორმაციით, მანქანა ჰოსპიტალის ტერიტორიაზე მას შემდეგ შეუშვეს, როცა დაერკვა, რომ სასწრაფო დახმარების მანქანაში დაჭრილი სამხედრო პირი იმყოფებოდა. რამდენი დაჭრილია მოთავსებული გორის სამხედრო ჰოსპიტალში და როგორია მათი ჯანმრთელობის მდგომარეობა? Როგორია ოფიციალური ინფორმაცია ამის შესახებ? ამას ახლა ნოდარ სხირტლაძისთან შევეტყობთ. ნოდარ, მოგესალმებით. სამხედრო ჰოსპიტალის ხელმძღვანელობას ამ დროისათვის არანაირი ოფიციალური კომენტარი არ გაუკეთებია, თუმცა ჩვენი წყაროს მიერ მოწოდებული ინფორმაციით, გუშინ ღამის საათებში ჰოსპიტალის ტერიტორიაზე მიიყვანეს 4 დაჭრილი და 1 გარდაცვლილი ადამიანი. ყველა მათგანს დაზიანებები ცეცხლსასროლი იარაღით აქვს მიყენებული. დღესო დილის 12 საათიდან სამხედრო ჰოსპიტალმა შეაჩერა სამოქალაქო პირების მიღება. მოქალაქეებს განუმარტეს, რომ ისინი ვერ შეძლებდნენ სამედიცინო მომსახურებით სარგებლობას გაურკვეველი დროის განმავლობაში. სამხედრო ჰოსპიტალ ამბობენ, რომ ასეთი ბრძანება მათ მიიღეს თავად ხელმძღვანელებისაგან, თუმცა არავინ იმას არ ამობს, თუ როდის აღდგება სამოქალაქო პირების მიღება გორის სამხედრო ჰოსპიტალში. განება მიიღეთა არ მიიღეთ? და როდიდან მიიღეს ეს ბრძანება? ნახევარ საათის წინ. მიზეზებზე არავინ საუბრობს? არა, ანუ ყველა სამოქალაქო ადამიანი არავინ საუბრობს? სასე მიტყრეს ხო, რომ სამოქალაქო პირებს აბრუნებს? და როდიდან აღდგება ეს ბრძანება? არ ვიცი, აი მეც ხო დღეს კომისიაზე უნდა გამევლო და ვარ იმიტყრეს. არიციან, თვითონაც არიციან. გორის სამხედრო ჰოსპიტალთან ინციდენტიც მოხდა. შესაძლოთან მობილიზებული სამხედრო პოლიციის თანამშრომლები სასწრაფო დახმარების ერთ-ერთ ბრიგადას ჰოსპიტალის ტერიტორიაზე აღშვებდნენ. ამან ავადმყოფის ახლობლების გაღიზიანება და სამხედრო პოლიციელებთან დაპირისპირება გამოიწვია. საბოლოოდ სასწრაფო დახმარების მანქანა მაინც შევიდა ჰოსპიტალის ტერიტორიაზე, თუმცა აკრძალოს სამოქალაქო პირების ჰოსპიტალის ტერიტორიაში შესვლას ტერიტორიაზე შესვლასთან დაკავშირებით კვლავ ძალაში რჩება. გორის სამხედრო ჰოსპიტალში კვლავ განგაში არის გამოცხადებული და ექიმების საგანგებო ვითარებაში მუშაობენ. გავრცელებული ინფორმაციით, ისინი იმ ჯარისკაცების და სამხედრო პირების მისაღებად ემზადებიან, რომლებიც დაღესტნის საზღვართან მიმდებარე სპეცოპერაციის შედეგად შესაძლოა დაშავდნენ. დიდი მადლობა, ნოდარ სხირტლაძე, საუბრობდა გორიდან პირდაპირ.